გზავრთა უნებართვოდ გადაყვანაზე ჯარიმების ახალი წესი ამოქმედა სანქციების ზედამხედველობისა და ადგილობრივი მოსაკრებლის სამსახურის რუსთავის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში მყოფი მიკროავტობუსების მძღოლებზე ვრცელდება, რომლებიც მგზავრებს შესაბამისი ნებართვის გარეშე გადაიყვანენ. დამრღვევის მიმართ ქვითარ შესაბამისი სამსახურის თანამშრომლები ადგილზე გამოწერენ. სამართალ დამრღვევი კი 100 დოლარი დაჯარიმდება. იმ შემთხვევაში, თუ ის აღნიშნულ თანხას ერთი თვის განმავლობაში არ გადაიხდის, ჯარიმა 500 დოლარი გაიზრდება. Sankciyebi vrtseldeba im zgolebis mimartats, romlebits zedamkhedvelobis samsakhuris mier motkhonil standarteps ar daakmaqopileben. Ჩვენი უფლებამოსილება ვრცელდება უნებართვოდ გზავრთა გადაყვანაზე მიკროავტობუსის მფლობელების მიერ და აგრეთვე ნებართვის დარღვევით თუ იქნება ასეთ შემთხვევები. ჩვენ გასულ წელს შესაბამისი ღონისძიებები მივიღეთ სხვადასხვა მიმართულებით და წელსაც ჩვეულებრივ გავგრძელებთ ამ საქმიანობას. დარღვევის შემთხვევაში ვახორციელებთ ჩვენ ადმინისტრაციულ სანქციას.